მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ ყურებთ კურიერს საათზე მე ანუკა კინკლაძე ვარ. ტერორიზმის ბრალდებით დაკავებული ალეკო ელისაშვილისთვის სასამართლო აღკვეთის ღონისძიებას დღეს განსაზღვრავს. იზოლატორში მყოფ ძლიერი საქართველოს ლელოს ერთ-ერთ ლიდერს ბრალი ოფიციალურად გუშინ დღის ბოლოს წარუდგინეს. თავდაპირველად მის წინააღმდეგ საქმე ნივთის დაზიანების ან განადგურების მცდელობის მუხლით მიმდინარეობდა. მოგვიანებით მისი გადაკვალიფიცირება მოხდა. ელისაშვილი შაბათს გამთენიისას საქალაქო სასამართლოს კანცელარიის შენობის დაწვის მცდელობისას დააკავეს. მომხდარი სამსახური ვიდეო კადრები პროკურატურამ გაავრცელა. უწყების ცნობით შენიღბული ელისაშვილი ადგილზე ცეცხლსასროლი იარაღით, საბრძოლო მასალით და ტერორისტული აქტის განხორციელებისთვის საჭირო ნივთებით შეიარაღებული მივიდა. უწყების ინფორმაციით შენობაში უკანონო შეღწევის შემდეგ შიდა სივრცის სხვადასხვა ნაწილში, მათ შორის ადგილზე განთავსებულ ნივთებსა და დოკუმენტაციაზე ელისაშვილმა დაასხა ალებადი ნივთიერება და ხანძრის გაჩენა სცადა, თუმცა ამის საშუალება მას მანდატურებმა არ მისცეს და რამდენიმე წუთიანი წინააღმდეგობის შემდეგ დააკავეს. დაპირისპირებისას მიღებული დაზიანებებით კლინიკაში მოათავსეს ერთ-ერთი მანდატური, დაზიანებები მიიღო თავად ელისაშვილმაც. ამ ეტაპზე საქმეს გენერალური პროკურატურა იძიებს. დაკავების პროცესში მანდატურის სამსახურის სამი თანამშრომელი ცდილობდა ალექსანდრე ელისაშვილის განეიტრალებას, მისთვის აალებად ნივთიერებაზე ცეცხლის წაკიდების საშუალების მოსპობას და განიარაღებას. თავდამსხმელი თავის მხრივ ცდილობდა ცეცხლსასროლი იარაღის ამოღებას და გამოყენებას. ალექსანდრე ელისაშვილმა დაახლოებით 5-6 წუთის განმავლობაში მანდატურის სამსახურის თანამშრომლებს აქტიური წინააღმდეგობა გაუწია, რომლის დაძლევის შემდეგ შესაძლებელი გახდა მისი საბოლოო განეიტრალება და დაკავება. დაკავებულს ბრალდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 19.323 მუხლის პირველი ნაწილით. ტერორისტული აქტის ჩადენის მცდელობის ფაქტზე წარედგინა, რაც სასჯელის სახით და ზომად 10-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურამ ბრალდებულისათვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების შუამდგომლობით სასამართლოს უკვე მიმართა. ელისაშვილის ქმედებასა და მის წინააღმდეგ აღზრულ საქმეს ეხმიანებიან პოლიტიკოსები. ხალხის ძალა დარწმუნებულია, რომ მომხდარი ძალადობრივი ფაქტი მთლიანად დღევანდელი ოპოზიციის სახეა. ხელისუფლების ოპონენტები კი უარს აცხადებენ, პროკურატურის მიერ გავრცელებული ვიდეო კადრები რეალობად მიიღონ და ამბობენ, რომ მიმდინარე პროცესები ოპოზიციის დისკრედიტაციის კამპანიის გაგრძელებაა. ნამდვილად ვერ დავიჯერებთ იმ ვერსიას, მათ შორის აწყობილი ვიდეოებით გავრცელებულს მიზანი არის ოპოზიციის დისკრედიტაცია და მისი ძალადობრივ დაჯგუფებად წარმოჩენა, რასაც ვერ ახერხებს და ვერ მოახერხებს. იმიტომ რომ დღეს ის ბრძოლა, რომელსაც მათ შორის რუსთაველის გამზირზე ვხედავთ, არის ფართო საზოგადოებრივი ბრძოლა. საზოგადოებამ კარგად ნახა ეს მათ შორის ეს კადრები, ნახა ისიც რომ ადვოკატი რას საუბრობდა, თავად ელისაშვილი რას ამბობდა ამ საქმეებთან დაკავშირებით, პრაქტიკულად საჯაროდ არის აღიარებული ის ფაქტები, რაც ისაც საზოგადოებამ იხილა და გაიგო და გამომდინარე აქედან დასკვნა არის ერთადერთი. სამწუხაროდ ეს არის სახე დღევანდელი ნაცმოძრაობის მისი ფილიალების ამ ხალხს უნდა ხელისუფლებაში მოსვლა. ცეცხლის წაკიდებით გადაწვი. რამ გამოიწვია საქართველოსთან დაკავშირებით უკრაინის დაზვერვის განცხადებისგან განსხვავებული მასალის გავრცელება. თემაზე მუშაობას განაგრძობს საქართველოს უსაფრთხოების სამსახური. უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ არასწორია მედია პლატფორმებისა და კონკრეტული აქტივისტების მხრიდან გავრცელებული ინფორმაცია, თითქოს უკრაინის დაზვერვის მასალებით საქართველოს ტერიტორიაზე არსებობს რუსეთის შეიარაღებული ძალების სპეციალური უსაფრთხო კომუნიკაციის ტერმინალების ქსელები. სუსი ასევე ამბობს, რომ მსგავსი ინფორმაცია მათ უკრაინის საგარეო დაზვერვის სამსახურიდანაც არ მიუღიათ. მართველი გუნდი გავრცელებულ დეზინფორმაციას მიზანმიმართულ პროვოკაციად აფასებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გადაამოწმა აღნიშნული ფაქტი მიმართა უკრაინულ მხარეს, საიდანაც ვერ დაადასტურეს ეს ფაქტი, ხო? ამიტომ გამოდგა ეს ყალბი ინფორმაცია ასევე თვითონ მედია პლატფორმებსაც და აღნიშნულ პიროვნებებსაც არ განუხორციელებიათ და არ მოუკითხიათ არაფერი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, არ მიუმართავთ. ამიტომ ასეთ პატარ-პატარა ტყუილ ინფორმაციებით უნდათ რომ ჩვენ საზოგადოებას დააჯერონ, რომ თითქოს და რაღაც აჟიოტაჟი შექმნან ქვეყანაში. ეს მათი სახე არის, მათი სტილი არის.
თინა ბოკუჩავას მოწოდება საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართ არ მიიღოს პარტიების აკრძალვის შესახებ სარჩელი წარმოებაში სასამართლოზე ზეწოლად აღიქვავენ მმართველ გუნდში. ქართული ოცნების მტკიცებით ნაციონალური მოძრაობა ამჯერადაც ცდილობს კონსტიტუციური ჩარჩოებიდან პოლიტიკური პროცესები გაიტანოს. საკონსტიტუციო სასამართლოს ბოკუჩავამ გუშინ დღის ბოლოს გამართული ბრიფინგიდან მიმართა და სარჩელს სამარცხვინე უწოდა. გვინდა მივმართოთ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებს არ მიიღონ ეს სამარცხვინო სარჩელი წარმოებაში და ის დაუშვებლად ცნონ მისი რეალური მიზანი. არის საქართველოში დემოკრატიული წესწყობილების დასამარება და ქვეყანაში ერთპარტიული დიქტატურის დამყარება. ამგვარი დაუსაბუთებელი სარჩელის წარმოებაში მიღება არა რომელიმე პარტიის, არამედ თავად საკონსტიტუციო სასამართლოს გაუქმების ტოლფასია. გამიჭირდება რომ სასამართლოს გადაწყვეტილება და არც იქნება სწორედ სასამართლოს გადაწყვეტილებაზე წინასწარ ვისაუბრო, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ნაციონალურ მოძრაობას და ნაციონალური მოძრაობის წევრებს ადამიანებს, რომლებიც ფრხილებული არიან სისტემური დანაშაულების ჩადენაში წლების განმავლობაში და მათ შორის ფრხილებული არიან არა მარტო ქართული სასამართლოს მიერ, არამედ ევროპის ადამიანის უფლებათა და სასამართლოს სტრასბურგის სასამართლოს მიერ, ნამდვილად ეშინიათ თავისი წარსულის, ნამდვილად ეშინიათ თავისი პოლიტიკური ცოდვების. ნაციონალური მოძრაობა ყოველთვის ამ წლების განმავლობაში ცდილობს რომ კონსტიტუციური ჩარჩოებიდან გაიტანოს პოლიტიკური პროცესი. რა მოხდებოდა უკრაინის ომის დაწყებისას საქართველოს სახელმწიფო კაბინეტებში ეროვნული ხელისუფლება რომ არ ყოფილიყო. საკითხზე სოციალურ ქსელში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე წერს. შალო პაპუაშვილი იხსენებს უკრაინაში ომის დაწყების პერიოდს, შეერთებული შტატების მაშინდელ ელჩთან შეხვედრას და მის მოთხოვნას რუსეთთან მაქსიმალური ესკალაციის შესახებ, რომლის ბოლო წერტილიც პაპუაშვილის თქმით საქართველოს ომისთვის გაწირვა უნდა ყოფილიყო. კარგია რომ უკრაინაში დასასრულისკენ მიმავალი ომის ფონზე კიდევ ერთხელ წამოიწია საკითხმა თუ რას მოითხოვდნენ ჩვენგან ომის დაწყების პირველივე დღეებიდან. საზოგადოებას კიდევ ერთხელ ეძლევა შესაძლებლობა გაიაზროს რა მოხდებოდა უკრაინის ომის დაწყებისას სახელმწიფო კაბინეტებში, არა ეროვნული ხელისუფლება, არამედ უცხოეთის მაამებლები რომ მსხდარიყვნენ, როგორც გადაწყვეტილებების მიღებნი. ასე რომ მომხდარიყო ჩვენი დღევანდელი საფიქრალი, ინვესტიციების სწორი დაბანდება და განათლების რეფორმა კი არა, დაღუპულების დატირება და ჩვენი ქვეყნის ნანგრევებიდან ამოყვანა იქნებოდა. ის რომ ამერიკის შეერთებული შტატების წინა ადმინისტრაციის და ზოგადად დასავლეთის სწორი ლიდერობის პირობებში უკრაინის ომი არ იქნებოდა, ამას თავად ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლება აცხადებს. ისევე როგორც ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლება ამბობს, რომ უკრაინის ომი პროქსი, ანუ მარიონეტული ომია. უკრაინაში ომის დაწყებიდან 4 წლის თავზე, როგორც ჩანს, ეს ომი დასასრულს მიუახლოვდა. რამდენად მძიმე პირობების მიღება არ მიღებაზე უწევს უკრაინას ფიქრი, ამას ყველა ვხედავთ. ამ ფონზე კიდევ უფრო ცხადია თუ რამდენად მრუდია ის ქართველი, რომელიც დღესაც მათ თვალებს, განცხადებებს და რეზოლუციებს შესწინებს, ვინც გუშინ სხვის ომში მიმავალი მეწინავე რაზმის დროშას აჩეჩებდა ხელში. ის, რასაც 2022 წლის 28 თებერვალს უკრაინაში ომის დაწყებიდან მეოთხე დღეს ამერიკის შეერთებული შტატების მაშინდელი ელჩი ჩემთან შეხვედრისას კატეგორიული ტონით მოითხოვდა, ბევრჯერ მაქვს აღწერილი და ამიტომ ქვემოთ კიდევ ერთხელ ვურთავ ჩემს ვრცელ პოსტს. ის რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოთხოვნებზე დაყოლა საქართველოს ომისთვის გაწირვას ნიშნავდა არათუ საჯაროდ, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ყოფილი თანაშემწის ჯეიმს ობრაიენისთვის მაქვს პირადად ნათქვამი, როდესაც ის შარშან საქართველოში ვიზიტად იმყოფებოდა. რაიმე დამაჯერებელი ახსნა თუ რა პირით უნდა მოითხოვო საქართველოსგან უსაფრთხოების გარანტიების მიცემის გარეშე რუსეთთან სამხედრო დაპირისპირების რისკზე წასვლა ვერც იმ შეხვედრაზე და ვერც სხვა დროს ვერ მოვისმინე. იგივე ეხება ნატოს ხოლგის ქვეშ დიდ გულზე მყოფ ბევრ ევროპელ პოლიტიკოსსაც. ფაქტი ერთია, ზუსტად მათ, ვინც ჩვენი ომის შემდეგ რუსეთთან სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკას ვკარნახობდნენ, უკრაინაში ომის დაწყებისთანავე რუსეთთან მაქსიმალური ესკალაცია მოგთხოვეს. ამგვარი ესკალაციის ბოლო წერტილი რომ ომია, ეს ჩვენივე ახლო წარსულმა ბევრჯერ დაგვანახა. ის უცხოელები კი, ვინც რუსეთთან ესკალაციას მოითხოვდნენ და ესკალაციის ბოლოს ომს არ იმჩნევდნენ, ან თავად იყვნენ გულუბრტყილოები, ან ჩვენ ვეგონეთ მიამიტები, რომლებიც მათ გულუბრტყილობას დავიჯერებდით.
ფლორიდაში ამერიკის შეერთებული შტატებისა და უკრაინის დელეგაციების შეხვედრის შემდეგ პირველი კომენტარი გააკეთა დონალდ ტრამპმა. Air Force One-ის ბორდზე ჟურნალისტებს ამერიკის პრეზიდენტმა უთხრა, რომ უკრაინას რამდენიმე რთული პატარა პრობლემა აქვს და კორუფციული სკანდალი, რომელშიც უკრაინის პრეზიდენტის უახლოესი გარემოცვაა გახვეული, ქვეყანას არ ადგება. ტრამპი იმეორებს, რომ უკრაინულ მხარეს სამშვიდობო შეთანხმების დადების კარგი შესაძლებლობა აქვს და ამბობს, რომ მოლაპარაკებების დასასრულებლად დედლაინი არ დაუწესებია. ამერიკა უკრაინის დელეგაციების შეხვედრას ეხმიანება უკრაინის პრეზიდენტიც ვოლდიმერ ზელენსკი წერს, რომ ამერიკის სახელმწიფო მდივნის მარკო რუბიოს და უკრაინის ეროვნული უსაფრთხოებისა და თავდაცვის საბჭოს თავმჯდომარის რუსტემ უმეროვის საუბარი კონსტრუქციული იყო. ცნობილია, რომ პუტინთან შესახვედრად ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალური წარმომადგენელი სტივ ვიტკოფი და ტრამპის სიძე ჯარედ კუშნერი მოსკოვში დღეს გაემგზავრებიან. მედის ინფორმაციით, რუსეთის პრეზიდენტთან აუდიენცია ხვალისთვისაა დაგეგმილი. ისრაელის პრემიერმა ქვეყნის პრეზიდენტს შეწყალების თხოვნით მიმართა. საქმე ეხება კორუფციის ბრალდებით ბენიამინ ნეტანიაჰუს წინააღმდეგ მიმდინარე საქმეს. ნეტანიაჰუ აცხადებს, რომ სასამართლო პროცესმა ქვეყანა გახლიჩა და ისააკ ჰერცოგის შეწყალება ეროვნული ერთიანობის აღდგენას ხელს შეუწყობს. პარალელურად თელ-ავივში ისრაელის პრეზიდენტის სახლთან საპროტესტო აქცია გაიმართა. დემონსტრანტები ჰერცოგისგან ითხოვენ ნეტანიაჰუს თხოვნა არ დააკმაყოფილოს. მრავალათასიანი დემონსტრაცია მადრიდში მოქალაქეები ესპანეთის პრემიერ-მინისტრის პედრო სანჩესის გადადგომასა და ვადამდელ არჩევნებს ითხოვენ. მიზეზი პრეზიდენტის ოჯახთან და მის პოლიტიკურ პარტიასთან დაკავშირებული კორუფციული სკანდალია. საქმე ეხება სანჩესის კაბინეტის ყოფილი ტრანსპორტის მინისტრის წინააღმდეგ სასამართლოს მიერ გამოტანილ განაჩენს და პანდემიის დროს ფულის გათეთრების სავარაუდო სქემას. უწყების ყოფილი ხელმძღვანელისთვის პროკურატურა 20 წლიან პატიმრობას ითხოვს. ფერმერებსა და პოლიციას შორის შეტაკება საბერძნეთში. ინციდენტი ევროკავშირის მიერ სოფლის მეურნეობის სუბსიდიების დაგვიანების გამო გამართულ საპროტესტო აქციაზე მოხდა. ქვეყნის ცენტრალურ და ჩრდილოეთ რეგიონებში დემონსტრაციებზე ასობით ფერმერი გამოვიდა. მათ რამდენიმე რაიონში ტრაქტორებით გზაც გადაკეტეს. ქალაქ ნიკიას მახლობლად პოლიცია მათ წინააღმდეგ ცრემლსადენი აირი და ხელკეტები გამოიყენა. ევროკავშირის სუბსიდიების შეფერხება ქვეყანაში მიმდინარე კორუფციულმა სკანდალმა გამოიწვია, რომელიც სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული დოკუმენტაციის გაყალბებას ეხება. ბუდაპეშტში ოფიციალურ ვიზიტს დღეიდან იწყებს თბილისის მერი დელეგაციის წევრებთან ერთად. მერის პრესსამსახურის ცნობით დაგეგმილია კახკალაძის შეხვედრა უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრ პიტერ სიარტოსთან. ასევე ის მონაწილეობას მიიღებს კონფერენციაში, რომელიც ევროპის ქალაქების ურბანულ განვითარებას შეეხება. თბილისის მერი დელეგატებს სიტყვით მიმართავს. ვიზიტი უნგრეთში ხვალ დასრულდება. როგორც ეუთო საპარლამენტო ასამბლეის საარჩევნო მისიის წევრები ყირგიზეთში მიმდინარე საპარლამენტო არჩევნებზე დამკვირვებლებად იმყოფებოდნენ საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა და ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტების თავმჯდომარეები. ამის შესახებ ნიკოლოზ სამხარაძე სოციალურ ქსელში წერს და ყირგიზ ხალხს კეთილდღეობასა და სტაბილურ განვითარებას უსურვებს. ქუთაისში მომხდარ მკვლელობაში დამნაშავის დადგენა დაკავების მიზნით. აქტიური საგამოძიებო მოქმედებები ამ დრომდე გრძელდება. გუშინ ღამით დაუდგენელმა პირმა გამსახურდიას ქუჩაზე მდებარე ერთ-ერთ კორპუსთან სისხლიანი გარჩევის შედეგად ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლით 3 პირი დაჭრა. 3 მათგანი კლინიკაში გადაიყვანეს, მიყენებული დაზიანების შედეგად ერთ-ერთი მათგანი დაიღუპა. გამოძიება დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი განზრახ მკვლელობისა და მკვლელობის მცდელობის მუხლებით მიმდინარეობს. დანაშაული 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დიდი ოდენობით ხე-ტყის უკანონო მოპოვების მორიგი ფაქტი გამოავლინეს გარემოს დამცველებმა. სამცხე-ჯავახეთის სატყეო სამსახურის თანამშრომლებმა ბაკურიანი წაღვერი სატყეო უბანზე უკანონოდ მოჭრილ 5 კუბურ მეტრამდე წიწოვანი სახეობის ხის მასალას მიაგნეს. უწყება ახსენებს მოსახლეობას, რომ ხეზე კონტროლი გამკაცრებულია და ყველას უკანონო ქმედებებისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდებს. ხე-ტყის უკანონო მოპოვებისა და ტრანსპორტირების პრევენციის მიზნით რეგიონალური სატყეო სამსახურების სრულად არის აღჭურვილი ტექნიკური საშუალებებით. მონიტორინგს დრონებთან ერთად სახელმწიფო ტყეში განთავსებული ფოტოხაფანგებისა და სამხრე კამერების საშუალებით ვახორციელებთ, რაც დღეზე კონტროლის გაძლიერების საშუალებას იძლევა.
ციფრული მხარდაჭერის პროგრამის განხორციელებას იწყებს კომკომი მარტვილში. შედგა საინფორმაციო შეხვედრა, რომელსაც ადგილობრივი ხელისუფლებისა და რესურს ცენტრის წარმომადგენლები დაესწრნენ. საუბარი შეეხებოდა პროგრამის აზრსა და მნიშვნელობას და იმას, თუ როგორ შეცვლის ციფრული უნარების განვითარება რიგითი მოქალაქეების ყოველდღიურობას უკეთესობისკენ. მხარდაჭერის პროგრამა დავიწყეთ მარტვილის მუნიციპალიტეტში. შეხვედრა გვქონდა მუნიციპალიტეტის მერთან და ასევე მერის წარმომადგენლებთან, რომელთაც გავაცანით ციფრული მხარდაჭერის პროგრამის შესახებ ინფორმაცია. მარტვილის მუნიციპალიტეტი უკვე მე-20-ია, სადაც ციფრული მხარდაჭერის პროგრამა ხორციელდება. ამ პროგრამაში, როგორც იცით, უკვე 10,000-ზე მეტი ბენეფიციარია გადამზადებული, ორი მიმართულებით, ეს არის ციფრული წიგნიერება და ინტერნეტის უსაფრთხო გამოყენება. 21 საუკუნეში ინფორმაცია და ინფორმაციასთან ხელმისაწვდომობა მთავარი გამოწვევაა დღევანდელი მსოფლიოსი. აქედან გამომდინარე, მარტვილის მუნიციპალიტეტის ნებისმიერი მოსახლისათვის ინფორმაციასთან და ინტერნეტთან ხელმისაწვდომობაც უმთავრეს გამოწვევად რჩება. აღნიშნული პროგრამასთან ხელმისაწვდომობა ჩვენს მოქალაქეებს უფასოდ და მარტივად შეუძლიათ ადგილზე თვითონ სოფელშივე. აღნიშნული პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ თითოეულ მოქალაქის დონეზე დავიდეს ის თუ რა მნიშვნელობა აქვს ინტერნეტის სწორად გამოყენებას. და ბოლოს აზდაკის ბაღი აფხაზეთის საზღვრებთან. აფხაზეთის სახელმწიფო თეატრი ახალი პროექტით ზუგდიდში ჩავიდა და მაყურებელ სპექტაკლი ჰელადოსი წარმოუდგინა. წარმოუდგინეს იძულებით გადაადგილებული პირთა ოჯახები, მერთან და აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად დაესწრნენ. წარმოუდგენების გამართვის გარდა პროექტი სხვადასხვა გასართო ფაქტებებსაც გულისხმობს. მიხარი აქ თეატრში მოსვლა, იმიტომ რომ პირველად გამოვდივარ ზუგდიდის თეატრში და ვარ ამ თეატრის აზდაკის ბაღის მსახიობი და ჩემთვის სიცხის კიბირია ეს. გახარებულები ვართ, ბედნიერები ვართ, ჰელადოსით ჩამოვედით. არ ვიცი, მადლობა მინდა უთხრა ყველას, არ ვიცი, ვისაც პატარა წვლილი მაინც მიუძღვის აი ამ ძალიან ძვირფას საქმეში. ძალიან დიდი მადლობა აფხაზეთის მთავრობას, სულ ყველა ადამიანს, ძალიან ძვირფას ადამიანებს, რომელმაც მოაწყო ეს ჩვენი შეხვედრები, ეს სამდღიანი ტური. დღეს ამბების ნახვა ვრცლად ჩვენს ვებგვერდზე rustavy2.gi შეგიძლიათ. კურირი აციამი დასრულებულია, მე გემშვიდობებით, კარგად.